Ertobas, as a Zuahal, eight Abzagada with the Sauberetanam from Lobis Gapper, Toba Zagansa, Kotrabi, their Tobli, which our Labis member to Labit Brussels, Shinatos Minister Aloka Dasulda, Sakatos Taudatus Ministry Organizations, General Room Divan Shafta, Radrosats Gansa Kotrabuli Accent, Shavis Gos Regionis, Subtobis Gazlere Bazagatta, Cartuli Delegatia, Ministerialis Parglev Shigamar to Lishako, Revisham, the Gambos, Rumaklam, Tower in Mizania Region, Shichu, Atlantic Orealiansi, Rachets Leba Metadios, Armod Geneli, Anna Brolazia Shukabdanatos Ministerials, Nahot Char. Russetidan Mumdinari Sartreze, Mazar Moscovy, Arastrulev, Sartashuris, or Helship Rulevit Nakis to Waldebulevs, Maturis, Beautiful Shetan Mabas, Imazar Rusuli Raket, Abis Sartrea, Europe, Sadanatos, Eurocrabis, Subtrobus, Amazon, Ritris, Kalmolo, Bashim, Shalovden, Belgis, Deda Kalakshi, Natos Taldatis Ministerials, Tres Chemo, Word, Tauque, Sakatulos Taldatis Ministries, Levan Isoriats, Romosas Kondeshek, Quadrebi, Natos General of Divantan, Miss Muad Gilestan, Levan Isoriam, Journalist, Kang with Hadarum, Telisha Quadrebi, Sasau. Thema იყო ის რომ აუცილებელია ნატო და საქართველო კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდნენ ერთმანეთს ნატო უფრო დიდი დოზით იყო საქართველოში წარმოდგენილი და ჩვენი თანამშრომლობა და პარტნიორობა ახალ ეტაპზე ავიდეს უფრო მეტი ელემენტით რომელიც მოიცავს უფრო მეტი რაოდენობით წურთნებს მათ შორის საზღვაო მიმართულებით აქტიურ პროგრამებს კიბერუსაფრთხოებას და ლევანი ზორიამ თქვა რომ არსებითი პაკეტი რომელიც 5 წლის განმავლობაში არის ჩვენი თანამშრომლობის ყველაზე პრაქტიკული მექანიზმი გაფართოვდეს Prometed the Ahlam Hare with a partner of Michel Benimaze, two Rogor et Abzunda Gada with the Stanam Shomlo, but around the Os Isahali programmer, Romans Rogur Sukuagrish, Natos at the Sakartulus, Kideu Prometed the Hloeb Sertmanet. Chuanuque dress, Gauni Hill out. Chuanitanam Shomlobis, Gapar to a Bishes as Leblobebs, Chuan Upro Meti Nato TV Knebit, Tarmud Genilebi. საქართველოში რაც არის ყველაზე სანდო და მყარი გარანტია საფრთხეების შეკავებისთვის რომელიც რუსეთიდან მომდინარეობს და თითოეული ჩვენი თანამოქალაქის უსაფრთხოების მნიშვნელოვანი გარანტია NATO საქართველოს მზადყოფნის პროგრამა პირობითად ასე უწოდა ლევან იზორიამ იმ ახალ თანამშრომლობის პერსპექტივას რომელმაც კიდევ უფრო მეტად უნდა დაახლოს ამ შემთხვევაში საქართველოს ნატოსთან და ნატოს უფრო დიდი დოზით უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში წარმოდგენილი შესაძლოა ამ საკითხზე საუბარი იყოს საქართველოსში ოქტომბერში დაგეგმილი ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ფარგლებში როდესაც ნატოს თავდაცვის მინისტრები ესტუმრებიან ჩვენს ქვეყანას საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამბობს რომ ასეთი ინტენსიური და ასეთი მაღალი ტიპის მაღალი დონის ვიზიტები ჩვენს ქვეყანაში ცხადყოფს იმას თუ რაოდენ მჭიდროა თანამშრომლობა და პარტნიორობა საქართველოსა და ალიანს შორის და რომ ეს არის ყველაზე კარგი და საუკეთესო დემონსტრირება იმის რომ მათი ოპონენტების განცხადებები ქართული ოცნების საგარეო კურსთან დაკავშირებით არის მცდარი რა შეეხება უშუალოდ ნატოს თავდაცვის მინისტერიალს დღეს ნატოს გენერალურმა მდივანმა იან სტოლტენბერგმა საერთაშორისო მედიასთან შეაჯამა ორ დღის განმავლობაში მიმდინარე დისკუსია და მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა მათ შორის ავღანეთში ალიანსის სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. Ჩვენ შევთანხმდით ავღანეთისთვის ფინანსურ დახმარებაზე 2024 წლამდე. Ჩვენ დავრჩებით ავღანეთში მანამდე, ვიდრე საჭირო იქნება იმისთვის, რომ დავრწმუნდეთ, რომ ქვეყანა არასდროს გახდება ტერორისტების სავანი. Ჩვენ ავღანეთში ერთად შევედით და ჩვენი მისიის სამომავლო გეგმებზეც ერთობლივად მივიღებთ გადაწყვეტილებას. Ევროპაში აგრესიის წამომწყები დღეს რუსეთია. Რუსეთი არღვევს საერთაშორისო ხელშეკრულებებს, რაც უნახეთ საერთო ბირთვულ შეთანხმებასთან დაკავშირებით. აქ ფაქტები ნათელია. ამერიკამ შეთანხმების თავისი ნაწილი შეასრულა. რუსეთმა კი არა. რუსეთს დრო ორა გვისტომდე აქვს. ჩვენს პარტნიორებს და მოკავშირეებს შეუძლიათ დარწმუნებულები იყვნენ იმაში, რომ რანაირი ფორმისაც არ უნდა იყოს რუსული აგრესია, ამერიკა გააგრძელებს ნატოს გამძლეობაზე მუშაობას. ნატოს თავდაცვის მინისტერიალი ბრიუსელში დასრულებულია ალიანსმა 2 აგვისტომდე მისავა და რუსეთს რომ მან შეასრულოს ბირთვული შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები, თუმცა რუსეთთან დაკავშირებით და რუსულ საფრთხეებზე საუბარი მომავალ კვირას გაგრძელდება ბრიუსელში, როდესაც ნატო რუსეთის კომისიის ხდომა გამართება.